და ფინეთ შორის თანამშრომლობაზე ისაუბრეს ორი ქვეყნის თავდაცვის მინისტრებმა. საუბარი შეეხო ნატო უელსის სამიზნე მიღებულ გაძლიერებული შესაძლებლობების ინიციატივის ფორმატსაც. ლევანი ზორია ოფიციალური ვიზიტით ფინეთში იმყოფება, სადაც სამხრივი შეხვედრები გამართა. დავსახეთ ძალიან მნიშვნელოვანი ურთიერთობის სფეროები და მომავალში ვაპირებთ ამ სფეროებში უკვე კონკრეტული ნაბიჯების გადადგმას. იქნება ეს ერთობლივი წრთნები, იქნება ეს სტრატეგიული განხილვები სხვადასხვა თემების თუ სხვა. ამაზე მზაობა არსებობს და ჩვენი ახლა ვალდებულება ამ ურთიერთობის გაღრმავება და ინტენსიფიკაცია. მოხარული ვარ, რომ საქართველოს თავდაცვის მინისტრის ეს პირველი ოფიციალური ვიზიტია ფინეთში. ჩვენ შეხვედრას კონსტრუქციულად შევაფასებ. საუბარი ძირითადად ორმხრივ ურთიერთობებს შეეხო. მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ მეზობელ ქვეყნებში არსებულ სიტუაციებთან დაკავშირებით საინტერესო ხედვები გვაქვს.